საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა არის თურქ ოსმალები. თქვენ უკვე იცნობთ თურქ სელჩუკებს, მათ დაპყრობით ომებს, იცით ისიც თუ როგორ დაამარცხეს 1071 წელს მანასკერტის ბრძოლაში ბიზანტიის იმპერია თურქ სელჩუკებმა და წაართვეს მას მცირე აზიაში საკმაოდ დიდი ტერიტორიები. სწორედ მე-11 საუკუნიდან დაიწყო ბიზანტიის ყოფილ ტერიტორიებზე მცირე აზიაში თურქ სელჩუკების ჩამოსახლება, განსაკუთრებით კი თურქული მოდგმის ოღუზური ტომების ჩამოსახლება. ოღუზური ტომების გაერთიანების პროცესი დაიწყო მცირე აზიის ტერიტორიაზე, კერძოდ მცირე აზიის ჩრდილო-დასავლეთში, ერთ-ერთი ტომის ბელადმა ერთოღრულმა. თუმცა უკვე მისმა მემკვიდრემ, კერძოდ ოსმანმა, ოსმან ბეიმ, გარდა ამ ტომების გაერთიანებისა დაიწყო უკვე მეზობელი ოლქების, მეზობელი ტერიტორიების დაპყრობაც მცირე აზიაში და სწორედ ოსმან ბეიმ ჩაუყარა საფუძველი მცირე აზიაში ახალ სახელმწიფოს ოსმალეთს. სწორედ ოსმანის სახელწოდება მიიღეს შემდგომ თურქმა ოღუზურმა ტომებმა ოსმალები და აქედან წარმოსდგა უკვე მათი სახელმწიფოს სახელი ოსმალეთი. ევროპაში ოსმან ბეის უწოდებდნენ ოთომანს და სწორედ აქედან მომდინარეობს სახელწოდება ოსმალეთის სახელმწიფოს ოტომანების და ოტომანთა იმპერიის. რაც შეეხება თავად თურქ ოსმალებს, ეს უკანასკნელნი მომთაბარე ტომები იყვნენ და არ ეწეოდნენ ბინადარ ცხოვრებას, მაგრამ მას შემდეგ, რაც მათ დაიწყეს ბიზანტიის ტერიტორიების დაპყრობა, ათვისება, ნელ-ნელა ისინი გადავიდნენ ბინადარ ცხოვრებაზე და სამიწათმოქმედო საქმიანობაც დაიწყეს. ოსმალების სახელმწიფო განსაკუთრებით გაძლიერდა მე-14 საუკუნიდან, სწორედ ამ პერიოდიდან იწყება აქტიური დაპყრობითი ომები. კერძოდ ისინი იპყრობენ თითქმის მთელს მცირე აზიას და უკვე მე-14 საუკუნის მეორე ნახევრიდან ბოსფორ დარდანელის სრუტის გადალახვის შემდეგ გადადიან ბალკანეთის ნახევარკუნძულზე და იწყებენ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე არსებული სახელმწიფოების დაპყრობას. მუდმივ დაპყრობით ომებს თან სდევდა თურქების ჯარის კიდევ უფრო გაძლიერება, გამტკიცება. ეს უკანასკნელი განსაკუთრებით ყურადღებას აქცევდნენ საალყო საქმეს, ბიზანტიელთაგან მათ გადაიღეს და კიდევ უფრო დახვეწეს საალყო მანქანების მშენებლობა, საალყო დანადგარების, ლოცსატყორცნი დანადგარების და ასევე სხვადასხვა საბრძოლო ტექნიკის განვითარება. მე-14 საუკუნის ბოლოს კი თურქ-ოსმალებმა უკვე დაიწყეს არტილერიის ზარბაზანის გამოყენებაც ბრძოლის დროს. მათი ჯარი ძირითადად ცხენოსანი და ფეხოსანი მეომრებისაგან შედგებოდა, ისე როგორც ყველა მომთაბარე მეომარი თურქ-ოსმალებიც საოცარი მობილურობით, ოპერატიულობით, სისწრაფით გამოირჩეოდნენ. ეს არც იყო გასაკვირი, ვინაიდან ისინი უებრო ცხენოსნები იყვნენ, იბადებოდნენ ცხენზე და მთელ სიცოცხლეს ცხენზე ატარებდნენ და ამიტომ მათთვის ზედ მარტივი იყო ცხენზე ამხედრებულებს უშველებელ სივრცეებზე საკმაოდ კარგად მოეხდინათ მანევრირება. მე-14 საუკუნის ბოლოს უკვე თურქთა ჯარში ჩნდება ახალი ტიპის ესეთი გვარდია იანიჩარების. იანიჩარი ნიშნავს ახალ ჯარს და რეალურად იანიჩარები წარმოადგენენ პროფესიულ ქვეით ჯარს. იანიჩარები საუმაღლესი სამხედრო სასწავლებლის კურსდამთავრებულები იყვნენ, რომლებიც უშუალოდ სულთანის პირად გვარდიას წარმოადგენდნენ. ისინი ექვემდებარებოდნენ პირადად სულთანს და მისგან იღებდნენ ჯამაგირს. იანიჩარებისთვის თავად ოსმალები დაპყრობილ ქვეყნებში არჩევდნენ 8-დან 10 წლამდე ბიჭუნებს, განსაკუთრებული ფიზიკური აღნაგობის მოზარდებს, მათ იტაცებდნენ და იმ თავითვე ზრდიდნენ ისლამური ფანატიზმით, ალაჰისა და სულთანისადმი მორჩილებით.
იანიჩარები ელიტარული სამხედრო გვარდია იყო, რომელთა შორისაც საკმაოდ ბევრი მათგანი მაღალ კარიერას იკეთებდა და ახერხებდა ქვეყნის მართვის მაღალ ეშენლონებამდეც მიღწევას. იანიჩართა ჯარში იბრძოდნენ ქართველებიც და სხვა კავკასიიდან გადაცებული მეომრებიც. Моди დაუბრუნდეთ ისევ ოსმალეთის სახელმწიფოს მურად პირველი, რომელიც განსაკუთრებით ამბიციური სულთანი იყო, იგი ბალკანეთში იწყებს ბრძოლას, მან შეძლო ბულგარეთის, რუმინეთის, სერბეთის უდიდესი ნაწილის დაპყრობა. განსაკუთრებით საინტერესო ამბავი იქნება თქვენთვის მურად პირველის სერბების წინააღმდეგ ბრძოლისა, კერძოდ 1399 წელს, როდესაც სერბები და ოსმალები ემზადებოდნენ ერთმანეთის წინააღმდეგ საბრძოლოდ სერბეთში, კოსოვოს ველზე. ერთ-ერთმა სერბმა 18 წლის ახალგაზრდა მილან ობოლიჩმა შეძლო ტრის ბანაკში საიდუმლოდ შეღწევა, უფრო მეტიც მან მურად პირველის ბანაკ კარავში შეაღწია და აი განგმირა მან მახვილით ოსმალთა სულთანი მურად პირველი. ცხადია, პატრიოტი გმირი სერბი ახალგაზრდა მაშინვე აჩახეს და აკუწეს ხმლებით ოსმალებმა, ხოლო მურად პირველის ნაცვლად ჯარის მთავარსარდლობა იკისრა მისმა შვილმა ბაიაზედ პირველმა კოსოვოს ველზე 1399 წელს. მოხდა ომი სერბებსა და ოსმალებს შორის, სერბებს ამ დროს უნგრელებიც ეხმარებოდნენ და სამწუხაროდ დამარცხდნენ სერბები ამ ომში და სწორედ კოსოვოს ბრძოლა შედეგად მოყვა ოსმალების საკმაოდ ხანგრძლივი ბატონობა სამხრეთ სლავებზე. ბაიაზედ პირველმა, რომელსაც ასევე ძალზედ დიდი ამბიცია ჰქონდა და მას სურდა დაეპყრო მთელი ბალკანეთის ნახევარკუნძული და არა მხოლოდ ბალკანეთის ნახევარკუნძული, იგი ამბობდა, რომ მე დაბადებული ვარ ომისა და დაპყრობებისთვისო და იგი არც ღალატობდა თავის ეგრეთ წოდებულ მისიას. მისი სწრაფვა და შეტევა მტერზე იმდენად სწრაფი იყო, რომ მას ილდიმირი, იგივე ელვისებური უწოდეს მეტსახელად. ბაიაზედ პირველმა დაიმორჩილა ანატოლიის სამთავროები, შეგახსენებთ, რომ ანატოლია ეს მცირე აზიაში დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს. ბაიაზედ პირველმა დაიწყო მზადება ბიზანტიის დედაქალაქ კონსტანტინოპოლის ასაღებად და 1402 წელს ბაიაზედ პირველს უკვე კონსტანტინოპოლი ალყაში ყავს, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ მან შეძლო ბიზანტიისათვის წაერთმია უშველებელი ტერიტორიები დასავლეთ ევროპაში და ბიზანტიის იმპერატორი აიძულა ეცნო ოსმალეთის უზენაესობა და თავი გამოეცხადებინა ოსმალეთის ვასალად და უფრო მეტიც ბიზანტიის იმპერატორმა ბაიაზედ პირველის სასარგებლოდ ხარკიც კი იკისრა. და ისევ უბრუნდებით 1402 წელს, იმ დროს, როდესაც უკვე კონსტანტინოპოლი ალყაშია, ყველა ფიქრობს, რომ უკვე ბიზანტიის დედაქალაქის დღეები დათვლილია. ანგორასთან ბრძოლა მთელი 50 დღით გაუხანგრძლივა კონსტანტინოპოლს არსებობა და ეს გამოწვეული იყო იმით, რომ ერთმანეთს შეეჯახა ორი უდიდესი დამპყრობელი, კერძოდ ბაიაზედ პირველი და თემურლენგი, ოსმალები და მონღოლები. მათ შორის ბრძოლა გაიმართა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ანგორასთან, დღევანდელ ანკარასთან, და ამ ბრძოლაში ბაიაზედი დამარცხდა. დამარცხების მიზეზი კი იყო ანატოლიელი დიდებულების ღალატი. თემურლენგმა ტყვედ ჩაიგდო ბაიაზედი და მცირე აზიაში თავის ლაშქრობის დროს ყველგან დაატარებდა მას, ხოლო მას შემდეგ, რაც თემურლენგმა დააპირა თავის დედაქალაქ სამარყანდში გამგზავრება და ეს გაიგო ბაიაზედმა, მან თავი მოიწამლა. მიუხედავად თემურლენგთან განცდილი მარცხისა და ამას შედეგად მოყვა დაშლა ოსმალთა სახელმწიფოსი ცალკეულ ტერიტორიულ ერთეულებად, რომელსაც ბაიაზედ პირველი შთამომავლები მართავდნენ, მე-15 საუკუნეში კვლავ განაგრძობს ოსმალეთი დაპყრობით ომებს აღმოსავლეთით, მახლობელ აღმოსავლეთში. 1461 წელს ოსმალებმა შეძლეს ტრაპიზონის აღება და ისინი უშუალოდ გაუმეზობლდნენ სამხრეთ-დასავლეთით საქართველოს. ოსმალებმა დაიპყრეს ყირიმის ნახევარკუნძული, აქედან მათ თავიანთი გავლენა გაავრცელეს ჩრდილოეთ კავკასიაში და დაიწყეს ისლამის გავრცელება ჩრდილოეთ კავკასიელ ხალხებში.
და საყურადღებოა ის, რომ ოსმალების გაბატონება შავ ზღვაზე ძალზედ დიდ საფრთხეს უქმნიდა ჩვენს ქვეყანას, ვინაიდან ამით იგი ხდებოდა სრულ იზოლაციაში და მოწყვეტილი მთელ დასავლურ ევროპულ სამყაროსაგან. სწორედ ეს იყო მიზეზი იმისა, რომ საქართველოს, ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფე გიორგი მერვე აქტიურად ცდილობდა დაკავშირებოდა დასავლეთ ევროპის მართველებს, რომის პაპსაც, რათა ერთიანი ძალებით, ერთიანი კოალიციით დაპირისპირებოდნენ თურქ ოსმალთა ძლევამოსულ დაპყრობებს და ბრძოლებს, თუმცა ამას სამწუხაროდ შედეგი არ მოჰყოლია. მოდით თვალი გადავალოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას. მე შეგახსენებთ, რომ მე-11 საუკუნიდან მას შემდეგ, რაც თურქ-სელჩუკებმა დაამარცხეს ბიზანტია და წაართვეს მას მცირე აზიაში დიდი ტერიტორიები, დაიწყო თურქ-ოღუზური ტომების ჩამოსახლება ჩრდილო-დასავლეთ მცირე აზიაში და ეს ოღუზური ტომები, ეს გაერთიანების პროცესი დაიწყო ერთ-ერთი ოღუზური ტომის ბელადმა ერთოღრულმა, ხოლო მისმა შვილმა ოსმან ბეიმ კი შეძლო უკვე მეზობელი ოლქების და ტერიტორიების დაპყრობის შედეგად საფუძველი ჩაეყარა ოსმალეთის სახელმწიფოსათვის. რომ ოსმალეთის სახელმწიფო მე-14 საუკუნიდან იწყებს უკვე აქტიურ ექსპანსიურ იგივე დაპყრობით პოლიტიკაზე გადასვლას, რომ მურად პირველი, ერთ-ერთი უძლიერესი სულთანი ახერხებს არა მხოლოდ მცირე აზიაში წარმატებულ დაპყრობით ომების განხორციელებას, არამედ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე. იგი თითქმის მთლიანად იპყრობს ბულგარეთს, რუმინეთს, სერბეთს და აი სწორედ მურად პირველის მემკვიდრე ბაიაზიდ პირველი ასევე წარმატებით ახორციელებს ბრძოლას მახლობელ აღმოსავლეთში. იგი ცდილობს კონსტანტინოპოლის აღებას, თუმცა ამაოდ საბოლოოდ კი ბაიაზიდ პირველი ეწირება თემურ ლენგთან ბრძოლას, კერძოდ 1402 წელს ანგორასთან, დღევანდელ ანკარასთან გამართულ ბრძოლაში იგი მარცხდება თემულენგთან. ოსმალები მე-15 საუკუნეშიც აქტიურად აგრძელებენ ექსპანსიურ პოლიტიკას, იგი იღებენ 1461 წელს ტრაპიზონს და ამით მეზობლებიან უშუალოდ საქართველოს სამხრეთ დასავლეთიდან, რაც უკვე დიდ საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთელს დასავლეთ ევროპას თურქ-ოსმალების ასეთი გაძლიერება. და მიუხედავად იმისა, რომ რომის პაპის მოწოდებით არაერთხელ იყო მცდელობა ახალი ჯვაროსნული ლაშქრობების განხორციელებისა დამპყრობელი ოსმალების წინააღმდეგ, პრაქტიკულად ეს კოალიციები, ჯვაროსნული ომები მთავრდებოდა მეომარი რაინდების სრული მარცხით. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობთ ყურადღებისთვის.